ჩემი სახელი არის მაფრეი და დღეს მე დაქვია დრიმერი. იშეჭამე? ჩამე. ო. ესე იგი, დღეს მე დაქვია დრიმერი, გადავალთ Ender პორტალში და იმერდე პორტალიდან მოვიდეთ Ender City-ში შევეცდებით რომ იპოვოთ. რაღაცა გზები გავიყვანეთ, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვიპოვეთ ვიდეოს გარეშე. და რა ვიცი, აქ ის რატო არ არის ფლეთი, მაგრამ რა შეჭდება. კაი. მოკლედ, რა ვიცი, რა გინდაა? ой сейчас это сейчас вигацема დაგვიწერე вигацема ან გამიწერეთ ერთ მაგ ადამიანმა რომ ძალიან ბევრი შეხები მოგვიცით და ძალიან დიდი მადლობა მე არის მადლობა ყველას ესე იგი ჩესტი უნდა დაუტოვო და რაღაცები დაუთვალისწინე და მოდი აბა ვე ვაჭრობთ კიდე ამას ექსპერიმენტს უნდა გავუზარდო რომ დუბა კონდეს შენ და კიდე ჰოუმი ეციო და რა ვიცი შეიძლება ამისთვის მისცემა მოიცი გაჩერდი აქ ეს გავუკეთე მე გაჩი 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 აიღებს არა არა აიღებს გაფჭებული ხო არა ოკეი, ძან. უარსავია რა მაგიტო არიღებს კაცო რა. მოდი ავიდეთ ამ ვიდეოზე, მეგობრებო. 1111 ლაიქზე, ძალიან გამახარებთ ავალთ 1111 ლაიქზე. ანუ 1-1-1 ლაიქი რა. და რა ვიცი, let's go და უი, ჩვენ კათმინატორი რა შევა, აბა დავანახოთ ხალხს. მე კი არ მინახავს, ბიჭო. სურევას რომ შემოვედი, არ მინახავს კათმინატორი რა შევოდა. ვა, სტრიმერი უკვე ახა. აი, რა რა. 9 ცალი როუს ჩიქენი არის. არ გამრავლო, არ გინ, არ გინ. არა, არა, ძმო, მაგრამ ლაგავს მე ბევენი. ხო, მე ლაგავს. აი, ეხა ხვევი ჩავა მე, მეგობრებო, სამაინერო წავედით ეს ენდერის მოუკალეთ, რა ქვია, ენდერმენები, რაღაცეები, დაიმონდები ვიპოვეთ ცოტა ბიჭებმა და ეხა მჭირდება საჭმელი. გადარი, არა, აი ეს. ამათ ვიდეოში იმას გავაკეთებ, პირობას გაცხებთ, რა ქვია იმას. ა ენდერმენების ფერმას გავაკეთებ ძალიან მაგარს. აი, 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 ოფტი ენდერ ყოფილა. კაი, მოკლედ დღეს ეპიზოდში რას ვაკეთებთ აბაუთ ხარ. ესე იგი, მე ესე იგი, რას ვაკეთებ და გადავდივართ ინსტაში და ვეცდებით ვიპოვოთ ეს რაღაც კოშკი, დასასრულის კოშკი. ხო, ენდერ სიტის, მაგრამ სანამ მაგას ვიპოვით, პატარა რო არ გამოვიდეს ვიდეო. როგორც თქვენ მოგვიცით რჩევები ზოგიერთ მაყურებელმა, რისთვისაც დიდი მადლობა. ანუ უნდა ვევაჭროთ ამას ბევრი. რო რამე შედეგი გამოიღოს რა და აბა ხა რა უნდა ამას გამოდი ერთამი მოიცა ვაჭრო ვაჭრო ოქროს უშლები ვიყიდე აკ ავტომატური ფერმასავით რაღაც გავაკეთე დვინაიდან ძალიან ბევრი ვითი ქონდა ძალიან ძა გადატენილი ქონდა ვითებით გავაკეთე ბევრი ძალიან ბრიდები და ჩავდეთ ლუარსაბის მარაგში კაი აბა რა უნდა ლუარსა მასტერი არის უკვე მასტერი არის მაქსზე არის უკვე ხო ხო გამოდი აბა ორი წუთი შემი. შემი შვირა. მე მგონი მასტერია და მაქსე არის. მე მგონი მაქს მეტი აღარც იზავს. მე ტეპერი მასტერი. აბა მოიცადე. გამოდი შენც, გამოდი. აი ესე იგი. გამოდი, გამოდი. შემი შენი რა გაკეთო? ძმები არა ვართ. 1 ცალი, 1 ცალი. ვა, კაი, ეხა მეგობრებო, რავი, დავიწერეთ როგორ უნდა ვამუშაოთ აქ. აქ ჩესტებიც დაუდეთ, აი ესე. და როგორ ვამუშაოთ, აუცილებლად დაგვიწერეთ რა, მართლა გვაინტერესებს ძალიან. რო ავტოატრაფებს რაც არის გავაკეთოთ. კაი, აქ წითელი ფერი არა გვაქვს. თუ გვაქვს, მოიცადე, დამალოდე. დავამტვრიე მე. თუ დაჩანდაცო. კაი, 1 წუთი. ესე იგი, სტაფილო ვაფშე არა გვაქვს და რითი შეგვიძლია ამას ვაჭრო. ამა, აუ, ამოდი ამ იმეებს. რაღაცა ერთ ცალი წითელი შუშაფონი ამიტომ ავიდეთ დავდი. მასტერი რას ისწრებს აბა ისოთ გავაკეთოთ. კაი, მიდი შენ მიგუგლე მანამდე მას ვიზამე. შუშას დავდი. არა, არა. ამე შეხმარობ რას. მაინტერესებს. გამოდი ტრიმერ ორი წუთი რა. მუნჯო. მუნჯი, მუნჯი ტრიმერი. გამო. რა რა თქვა ეოთი. ვა, მაგარი აქ თეთრი არის. ესე იგი, რა გამოდისო ჩვენ ამ ვილიჯერს ჩაუბრატყდეთ უნდა, ხო რა შეიძლება? ხო და რანაირად? მე მგონი უკვე ჩაუბრატდით, მასტერი არის ბრატ. მოდი ჭამე. თან ვაჭვეთ ხოლმე, აი მეგობრებო, აი ესე ვაჭვეთ ხოლმე, ესე. ლუარსაბს მარტო პურის ჭმა უყვარს, მე ტიკი არაფერი არც მუშაობს, არაფერს არ აკეთებს. თუი. ვაშლას, ვაშლას. აუ, რა კაცია. რა არის? ერთი წუთი, ერთი წუთი, ეს წუთი აბა აჩვენე ერთ проблем. Ано, нахе შედი იმაში. ხო, შევედი. აღარ გვაქვსში. აა, უყურე, ორი ის რატო? აში ვერ შევედი. აა, კაი, შედი. მერე? ხო, ხედა, ორი ის რა, პირველში რა რო ჩადებ ზურმუხს, ხო, კაი და მეორეში ჩასადები არის და ეგრისთვის არის. მეორე. აა, მეორე, ორ რაღაცას ზოგი ვილჯერი ორ რაღაცას ატრეიდებს რაღაცაში და მაგიტო. აა, ეგ ტრეიდიც არის?
ანუ ეხა ესეთი მეორეც რომ ზუსტად ესეთი მოიყვანოთ ფერმერი ფერმერი გამრავლდება თუ რა გამრავლდება? ხო. მამაზე ხდება? ხო, ფერმერი გამრავლდება. ოკეი. აი ორი ისა მაგ ჟურმუხტი მაგ რა მე ვიყო. თუ არა, რა თქვია, წავედით ეხა რა მოკლეთ მეგობრებო და რა ვიცი, ძა რო აღარ დაგაყონოთ მოკლეთ მეგობრებო დააყოლოთ და ენდერთან მივალთ რა ბიჭები. არის? არის? შეიძლება მაგუფლება რო ერთი დავსვა სმურ რაღაცა კითხვა მაქვს მაყურებლებს. ესე იგი, ესეთი საიტი არის ChunkBase-ი და მინდა რომ ვიპოვო ვილეჯერები და რავი, მე ვთვლი რომ რაღაც ჩეთერული არის და თუ თქვენ თვლით რომ არ არის ჩეთერული და ChunkBase-ის გამოყენება რავი, ჩვენთვის ნებადართულია თქვენსადმე გამოვიყენებთ, იმიტომ რომ ძალიან მინდა ვიტიჯის პარა. ანუ GeoMiner-მაც გამოიყენა და რა ვიცი, ეხა GeoMiner-ი ესეთი ტიპია, რომ საერთოდ არ ჩეთერობს რა თავის survival-ში რა, ძალიან ისე აკეთებს ყველაფერს რა. და რა ვიცი, მაგა გამოიყენა ChunkBase-ი და რავი, ჩვენც რო გამოვიყენა, თუ რამე პრობლემა გექნებათ, ანუ თუ ჩათვლით ჩეთერულად რა, ანუ რა ხდება, იცი, ChunkBase-ში როცა შეიყვანთ რაღაცა, ანუ მაგალითად ამ seeds, ანუ ამ ქვეყნის world is seeds რაც არის რა. გიჩვენებს სადრა არის. გიჩვენებს სადრა არის, ხო, მაგალითად გიჩვენებს villagers, ender portal, sadarino, ასე შემდეგ კოორდინატებს გიჩვენებთ რა და რავი, ეგ თუ გამოვიყენოთ რავი. კი, კი, კაი და მოკლედ რა ვიცი, დაგიბრუნდებით როცა ender portal-თან მივალთ. და ესე იგი მოვედით dreamer-ის სადღაც ჩაქურჩა ქვევით. Dreamer. ამოდი. ოი, ეს სუდაგოა, ბიჭო, მე ეს გამოვიკვლიოთ. ეს არ გამოგვიკვლევია. ვაიმე. კეთან. შეფიჭო დებილი ხوار ახალ. უმად რა. ამ ამ დრიმერ, ამ დრიმერ, ამ ამ. აი მე ამასის გამოვიკვლოთ, მეგობრებო. უე, ყველად. და შეჭამოთ ეს. ესე. სათხარ ბიჭო, დამელოდეს. ბლოკები მე ხოიცი არ ამაქ ამ. ეგ რა არის? კაი, არაფერი. დამელოდეთ ბიჭო. აჰა. და აი სამი. რა საკეთე? აი ხა რა საკ ბიჭო, ეს დაიმონდი საიდან იყო? დაიმონდი სამორი იყო. აი მე სადიდო დაიმონდი სამორი. ე, აქ ჩვენ დაყელინა გავია. უი, გამომადგება. ვა, ნახე და ნაგავი სად გამოგვადგა. всё, აი ეს გამომადგება, მეგობრებო. ძალიან კაი ნაგავია. აი წავა ჩავხდე, დავაი 3 2 მოდით, ე, მოდით 3 2 ვაი ვაი ე, თხილა თხილა რა მეთქვა დავაიდა. უი უი უი, ეხა მალე აგი გეთმეს. აა, ენდერ დრაკონი მოგხსდეს. ვაი მე, არ შეხედე. ძალიან ძალიან ცუდად ვახსოვს წინა ეპიზოდში ამ ენდერმენის თვალებში შეხედა და მოდი აღარ იმასკვნათ რა. აღარ ჩავხედოთ რა მეგობარ თვალებში. ილაო თვალებში შეხედე? სიგნის კი თვალებში შევხედე კი მოუკვდი. სიგნის თვალებში შეხედე რა კაცია, დავიბრიდე და ეს რა ჩვენი გათხრები არის. აქ ჩვენი ენდერმენების ფერმა გავაკეთეთ. ხო, ფერმა კი რაღაც ელემენტარული კლაუდით, კლაუდით ავიღეთ ესენი. კაი, ეს ალბათ მოდი ხარ. დრიმერ, დრიმერ წააყარე. იქ რა გადმოა, გადაყვებიან? არა, არ გადაყვებიან, არა. დრიმერ სადარი. წააყარეს ბიჭო. ახსა ჩაიბალა. ვაი. მოგეთ ეს რაღაცა ელემენტარულად დაგკრავთ, ე? როგორიც არ. არ მაქ. მე მა. მოგეთ. ეს მე არ დამიყარე, მე ბევრი დამიყარე შენ რო გავიმასქენი. სულ მე დამიყარე და ბარა იქნება. შენ გააკრი მე ერთი ერთი თვალი? ერთი თვალი. კი, აი დავა, შედი. მოიცა რო რა მე არ ვარ გამოვიდეს. სახში, სახში. რო არ გამოვიდეს დაიჭეს. ვახ, ბროთ! ვახ, ბიჭო, გამისკდა გული. ვაიმე, ბრატ. მოვიდა ბრაუდო და ვაფშე არ შევიხედია. მოვიდა და თხლა, შემინა გამომიქანა. აუ. ამისხოარი. ჯა მოიცა ესე დავიკრავთო. აх. გამისკდა გული. ვახ, ბიჭო. კაი, დრიმე, რა? ის მინდა ცოტა ისა ვაშენა, ბაჭე. ნუ შობიანოს. იგუ. სუ
სვორდის დავიკრავთ. დამელოდეთ ბიჭო თქვენ ხო არა? მიმაშურებით რა ქვია, მე რაც ვი ვერ ვიცი იმას. აი მოდი დაიმონდის სვორდი დავიკრავთ იმისთვის, რომ უფრო ადვილად მოუღოთ ბოლო რა. ძმურ, ძალიან ხუჭაშია. და დაიმონდები. აა, ის ელემენტარული მაინც დავთე რა ის. რა ქვია? არ მოგს დასარტყმელი არაფერი. შტუკებს ხებს ერთი დავარტყა. ის დამომიღე ბიჭო. აა, ბიჭო, მე მოუკვდი თქვენ კი არა. მომიტანე. აა, დასარტყმელი არა გაქვს ხო ვაფშე არაფერი კაიაში ნამდვილად. აფერი ის ამ. გეგზე, ფიქეგზე რა უნდა დავა? სტრინჯერ კონდე. და სტრინჯერ მაგდაჟე და მაგას გამიხარ. და შე რა გინდა დრიმერ? შარვალი. უცნებობს რომ აუცნებს. აჰა, მოდი ამას შარვალი დაუკროთ ესე. Всё. ეს აქცევდოთ. კაი, ეს ისვის, ეს ამისვის, ეს სამისვის, ეს პამისვის და ჩიგირა გუმ ბაგან ბაგან პომ პომ. კაი, მოკლედ მივალ ენდერ ერთ ენდერმენსაც მოკლავ და დაგიბრუნდებით, რა მოკლედ დაფიჭან დაგიბრუნდებით. და ფოდი ეს მოქცე და სათხარ, მოდი ეს მოქცე. შენ კიდე შენ რა გინდა? რა შენ შარვალი მოქცე. ვაი, არ გიყურე ბრა, დამანებე თავი თუ ძმა ხარ, მეორე ჯერ ვინ შენ შემოხედოს იმის. რატო უთავში? თლიაოში. ა ჩემიო, ჩემიო. ეს მეავიღე. ესე იგი მეგობრებო, აქეთ არ წავედით, აქეთ წავედით, აქეთ ავედით. აუ, ცოტა სტუდია და მელოდი, აა, არ არ შევხედა მას. ტრივერი რა კაცია. ბიჭო, საით უნდა წავიდეთ, ე, საით წავიდეთ? აკეთ მაკე. აკეთ გაკაცხელი, მაგრამ აკეთ აღარ წავსულოთ. ასადაფერია. აი, მაშინ გაუყვეთ სამცელი გულდეგი. აი, ძა. ან აი მოშე ის რა ვქნათ ამის წავიდი. ეხა რომ შეგახტეს ნენერმენტი. აუ დამანებე ბრატ. უი. აი ის გადავიდეთ კიდე რაღაცა ჩანს. ერთი. მოიც ან იქით გადავიდეთ, ან მოიც უკანდავინები კიდე რაღაც გზა იყო. ხილეთ რო არ გადამა. აი მომეც ბლოკე მომეც მანდ გადავიყვან ბლოკე მომეც რო რა შენ იქით წა. არ მაგეთი. აგი მე დავიდე. აი მე იქით წა, მე იქით წავალ. გავთხარო. გადაღამე. ქექსი აქვე ვერც ვიეგრე. ჯანდაბა, წინა ეპიზოდიდან გამოდინარე. ციგნი ოღონდ. ციგნი? ეფსიანეთი რა? ონდა 7 იყო. 5 5. ხათა, მაგას ჩემი დაგასაერთ. აა, ჩემი დაგასაერთ, იმიტომ რომ მე მინდა რომ გავაკეთო ჩემი ფიქექსი. აი, აი. აგი მიჭირო. ხელში მაგ. ხელში გაკ? დამა? დამა. ხო და ესე იგი მოთხარ ეს რაღაცები, წამოდი, წამოდი. აა, გასაკეთე, გასაკეთე, ბიჭო. გასაკეთე, ბიჭო. ერთი, ორი, სამი, შო, მეტი არა მაქვს. ბლოკები დამიყარეთ. თქვენ ოთხაიცებო. ბიჭო, ე, რატომ აი? მოდი, აი, რა მოსვიხარე. იქ რატომ მიდიხარ? აი, გადავიდე და იქ კარგად გამოჩნდა. აი, იქ. ბიჭო, ბანე, რაღაცა კონსოლი არის, იქნება რამე იყოს, აქე წამოდი. უკანას იყო მოდი. უი, საჭმელი არ წამომიღია, ბიჭო, ხო არა გაქვს საჭმელი. მე მაქვს, მოდი, მოდი, ბევრი მაქვს მე. მოდი, მოდი. აი, აი, საერთოდ. უი, მეც აღარ მაქვს. 64 პურს რა უკე. აი, ვარსაფში არის მე. მოდი ვარ. სად არის? აბა დამეყარე. თხილას, ბიჭო, აი დრიმერ. 3 ცალი ის. ეს რატო გააკეთე? აი, ხო ჩავარდება. 3 ცალი რა თმინდა? აა, 3 ცალი გაცხოვე. ეგ მე მოგეცი, აი დაუბრუნე თავის. წავედი, წავედი, ეხა იქ გადავიდე. აი, მენდერმენს არ შევხვდი. აი, აქ იქით მოძვა. აი, მაგარი, მაგარი მაინც. აქ იქ წავა. აი, მე აქ წავავს. და გავიყოთ ვაფშე, იქნება რა მე ვიპოვოთ. ოჩა. მაინ ბალე მიხედი და მაინც მე წამოვარ რა. ოპ. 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 ოპ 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 და ლაიქი ვარ და გავწერ რამდენ და გამოწერა არ დაგავწერ. ისე მართალია 14000 ნახვები და 20000 ნახვები აქვს ჩემს სურალს ვიდეოს და გამოწერ რატო ყავს 8000 მეგობრებო. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო, და ლაიქებიც ბევრი აქვს. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, თუ მოგწონთ ჩემი რავი კონტენტი, რატო არ იწერთ არ სულ ხვდები ნამდვილად რა, რავი. ანუ არ მოგწონთ. მეორე ბლოკი გაგძო. ვახ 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 ენდებს არ შევხედავ ჩემი. ეს ესე ნოვით. თავს დაუხ. შე დებილი ხო არ ხარ ბიჭო? ვაი, ვაი. ოქროებზე მივდივარ ბედვარსი. ბედვარსი? აა, საო. ვა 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 ვა. მოიცა, გეხეთ, არ ჩახტეთ რა ხუთი. არა. იმედი არც ეს ფარშე. ვა. ეე, ხა რამე საჩა. რამე საჩა ვხედავ რა. არა, არა, მე ქვევი ვიხედები, F5, F5 ვიხედები. აი, საეწავიდე. აი, შენ მარცხი წადი, მე მარჯვნივ წადი. წავა, გავუყოთ რა. შენ მარცხი. ეე, აქეთ რა არის, ბიჭო, მოდი და ე. აა. ეე, მოდი. აა, ეე. ეე, არ ჩაისო. ეს ეგან ხდება, მაგას ასე. აა, წამოდი, მე აქ წავალ და თქვენ მაგ წადით. ვახ.
შევჭამეთ პური. კაია, წავიდა. ვაა, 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 არ შეგხედავთ რა თქვენ თვალებში? შანსი არაა, პროსტო. მე თქვენ თვალებში შეხედავთ. რა ხდება ჩემი? აუ, არაფერი არა. აკეთ ის არის. აკეთ ის არის კიდე გადასასვლელი. ეს აკეთ. კინა თვალებში შეხედე ტიპს. აქ მოდის მურ, აქ მოდის. სად მოვიდე? თუ შურსხეში. ვა, აქ არაფერი. რაღაცა არის მე. საითხა ეს რა გადააშენა ტოპოთი მოვა მოსადე დგ ვა რა ხო ეი ამარა იმოვა ლო ლოლ აუ თარა მიგო ამა სასახლე იპოვა რა კაცია რანაირად იქით იყო რა ქნა ის და თვალები აა ინტერფეი მერჩანტს სადაც გადაჭრა აუ ვაი დროს შევიდეთ რა მიქნება აუ, ხო არ გადაო, აუ, მაგარი გაასწორა. აუ, ეხა შტუკერები ტვისა. შა, აა, ხო, შელკერობსები, ხო, სუდა მოვიწყდა. აა, შოლკები, მე შტულკერებს რატო? შკულკი. შკულკერი. შკულკერბოქსი. ვაი, შელტერბოქსი, შელტერბოქსი ახლა, ეხა მესვის. აი ესე. მოკვდი. ნახმა აქვს. მოკვდი, მოკვდი. იმენა გიო ხარს გამოცხადა. აფი არ დამიდო. მოდი, ჩე, აქ ჩესტებია, აქ ჩესტები. რა ჩესტები, ბრატ, მე სად ვარ? სად ვარ? გავიყოთ რა. მოდი, სულ არა, სულ შეესტატუია. ე, ერთმანეთს ესრიან, ლოლ. ეგენი გატეხეთ, აი, დაბჭე. ეგრე ნუ. აბა რა. როცა თავს ამოყოს, მე უნდა დარწყო, იქამდე არაკადება. აა, უი, ვაა! ჩესტი. მოდი, აქ ისე. ოპალა! რაღაცები არის ჩესში. ავიღო, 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 მალე, მალე, მალე. შაპრეს სამი სურდი. ოუ, შიტ. აა ვახ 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 ტრიდა დები ამოვიდა გამახსნეიმ გამახსნეიმ ბიჭო ვერ ურტყავ რა მოხდა არაფერი არ არის არაფერი მე ავიღე ღები ამოვიდა ხომ ნახო fire protection 4 ოპა aqua infinity protection 3 ო არა არა ეს პლუს 2 არმორი პლუს 3 2 არმორი აუ ეს რა მაგარია ბიჭო protection 4-ზე არის რა მომე რა ხო რა აი მოდი მოდი ეს აუ რა მაგარი რაღაცა არის ბიჭო. კაი გაიწია? ეს მოვტეხოთ. ვაი მე ამით ვერ მოვტეხოთ. დაიმონდის სვორდი არ გაქვს კი არ გიქექსი. ვა, ეს მოვტეხოთ. დი დემერს, არა, გატყდება ამას ერთადში. ა, არა, სვორდით მოვტეხეთ და ჩოლები ვათქნა. რა? აი ვაკ, ესენ. ენდროდი. კაი, მაგლა დამელოდო. აჰა. ოპ. ოპ. აი ფიგარო სედილს გვა ვაიმე იმედია საჭმელი არ გვითავდება თავი ეგარი კაცო ვა აი ბიჭო რა აი ჩვეჩი ხარა ჰაჰა სასაცილოა კაი როგორ გაგა ტუკეს ტუკეს ად ტუკერ ბოქსი ოი სა კიდე რაღაცა არის ბიჭო ერთი სამი რა ვიღე მე აქ ვიوال არ მაინტერესებს what the fuck ბიჭო ესენ როგორ უნდა მიმასკრა დამიდე. აა, ვაიმე. უი, ესენ ტელეპორტს აკეთებენ. ლოლ, ვაჰ. ვა, კიდე ჩესტი არის. ოუ, ში, დავიდე. ავიღე ყველაფერი. მომე, მომე, ჩემისა. ჩემისა შე. ოპ, მოკვდი. მოკვდი, გეხვეწები, მოკვდი რა, გეხვეწები. გეხვეწები. ბიჭო, ტელეპორტს რატო აკეთებენ? როკლა ტელეპორტს აკეთებენ. აბა როგორ უნდა აიღო ის? და რა ყველაფერი გახსენი. როგორ და თავს რა მოყვს მე? ვა! აი, yes, ერთი ცალი გვაქვს. ორი გვაქვს. ორი? ო. ვაი, მე ჯავშანია წამომიღია. გამდე ხაში მომიჩება. აი, წამ, აი, წამ, აი, წამ. ვაი, მე. yes, ეგ არის. ბიჭო, ის დაიმონდ ფიქექსი არ გაქვს ის მოთხარე, ენდერ რაღაცები. არ მაქვს დაიმონდი. არ დაგვიგდებს მაინც იმას. დაჩი. აა, ბიჭო, მაგ ამა, ეგერ ჩეს, ბიჭო. ეგა. აუ, რა დებილი ხარ. აი, კიდე არის ეს. დაიმონდის უნდა, მე მგონი, დაიმონდის იმით. არა, სილთეჩი უნდა. ე, სესაცის, მოკდა. მოკარ. აუ. ვაი, მე ლევიტაცია, ლევიტაცია. ვა. ვა, ვა, ვა. რა შეხედე, რა კონტროლი. რა კონტროლი, რა კონტროლი. 7. ოპა, ოპა. ელიტასთან ჯერ არ ვიჩქარე. yes, მოკ, აიღე, აიღე. ეგ არის, ეგ არის. ტრიმერი აშრება ე. არ ვიცი. პიზდეც. ეგ არის? ე, ქვევით ბანერები არის.
ოიცა. ვაიმე, ვაიმე, ისინი არ მესროლს, ისინი არ მესროლს, ორი პიზაცია მართლა. ვაი, ესენი, ესენი, ესენი. ბანერები როგორ უნდა აიღო? ბანერები რა უნდა აიღო, მოთხრა და ეგარ. ეს საღოთ. ესენი აი, ყველაფერი. ვა, დრიმერი ნახე. შარვალი მაქვს პროტექშენ 4-ის, გინდა? დრიმერ მაგ ელიტრა, რატო ახო? შარვალი პროტექშენ. ოუ, დრიმერ დაგველოდე, ბიჭო, ვიდეოში უნდა იმასკნა ყველაფერი, დრიმერ. აი, არავია. აი მოდი დაფ, დაფ, ესენი მას გაიგე. შია. შია, ესე მაგინდა. აი. რა ქვია? ვაიმე. შალტერ ბოქსი. ა ინტერეს, ინტერესა მაქვს. ძალიან. ძალიან. ძალიან, ძალიან, ძალიან. აი ეს, თხო. Yes. ეგ არ გავჩდი. გელოდები, შენ. ეგ არის? შენ გელოდები. ერთი ცალი შალტერ ბოქსი რატომ აქვს, ბიჭო, რამდენი მოკალი? მესამე. ოხ, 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 ლევიტაცია, ბრო, ტარო. ეგ არის? ეს ლევიტაცია მომს. საჭმელი მითავდება, ბიჭო. აუ, კიდე ლევიტაცია მომს. აჰა, ამეთქი. ა, ამეთქი, ბიჭო. ვაიმე. მალე რას მოფე? ოიცა ბრა, ცათხარ შე. ვა. ეგ არის. აქ რა ელექსირები იყო? აქ რა ელექსირები? დამელოდეთ ბიჭო, არაფერი არ აიღოთ ჩემ გარეშე, დამელოდეთ. ბიჭო, ესე ვა, აქ ელოდები, აქ. აიმე. აი ესე. აიღოთ. ესენი წავიღოთ. ვაიმე. როით არიან? აი ესენი მოვიყარო, რა ვიდეზევით. აჰა. ოპა, კაი, ხა ისე უნდა მოვთხარო. ოახ, რითი მოვთხარო, მოთხარი, მოთხარი, აფერი არ მაქვს სხვა. ოპ. ოპ. კაი. ოო, ოა. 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 კაი. ესე 1 2 ეს მოვთხაროთ 1 2 3 და 4 ეს მოვთხაროთ ბიჭო აქ ბევრი რაღაცა არის გამოსაკვლევად თქვენ იმენა მაგას რატო ეტაკეთ რა არის მე არ ვეტაკე ესე ეტაკა უზდელი უზდელი ეგ და ელიტრას ელიტრას ეგელოდები და ამას მეგონი ამოუცილებს შესტები და ელიტრას ინა ოჩა ოჩა ძრ დებილია იმენა ოჩა რა, ცაო. ორ მოახერხეთ. მინა შუა. ბრავო, სიმო. აი, ეს წავიღოთ და მოდი, ვარე. მე ჩამოვარდი მომილოცი. მე დებილი ხარ. აი, მოდი, ვარ, მოდი, ვარ. აა, ეს კავტე ხოჩუშა და ერთი ცალი ფიარლი მაგ. ოპა. მე დიამანტ მოვალ. კი, ვახ, ამის გაგული. კი, რა მოყვდი. ზევით, არაფერი არ აქვს, როგორც მე ვიცი. ოპ. ბიჭო, ერთი ცალი. დრაგონის თავი. საიდან ე დრიმე? დააგდე, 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 დრაგ, დრაგ. აუ, გამოი, ამა რა თავი. რა თავი იყო თვითონ არა. ესე იგი, შესები და ყველაფერი აიღო ამ ნუბმა. აი, ვაიმოთ ორს არ მოიჩენ. ჰე. კიდე ვიღოთ ყველაფერი და რა თავია? ელიტრა. ო ლა ლა ლა. ელიტრა. ხო არ გვაქვს? მოი შე ლიტრა როგაქ მერე მე არ მინდა? ვა, ჩემი ლიტრას თემი. ბიჭო, დრიმე, შენ თუ ფაინტხა შემოსული. სხვანაირი ისაა, აქ რა ქვია, სხვანაირი ისაა, ხო? ო, აწერია, ხო? ხო, ოი, რა მაგარია, ბიჭო. აბა, ვან. ფრთები მაგ ელიტრა კი არ მაგ, ბიჭო, ფრთები მაგ. არა? აბა, ჩეთა აწერია. სათხარს მურჯან. ტოპოს მოქცე. ანუ ეს ტოპოს მოქცე. დგას მარფერი. აჰა. ნახე, შენ თაცო. ო, აწერია, ო, აწერია. ო, ვიგი აწერია, ბიჭო. რა მაგარია. აგიგატობა, კაი. მე მოგაჩიდები რა. ვაი, აუ, გამომეკიდა, ბიჭო. აა, ენდერმენი გამომეკიდა. დავა, ის მასე დაირასგონე და ჩახვევ რა. მინდი? დავა, ენდერის არა, გაქვს იმენა, საჭმელი მინდა, ბიჭო, საჭმელი რა, დაავერასგონე, არა, აი, საჭმელი მომეც. დავა, გამოიქანე, მინდი. ბიჭო, შენის მომენტს და და შენის მომენტს როქვია ენდერ ფეარლი. არ მაქვს. ეს მაქვს, ესეც გვიწინა ვეპიზოდიდან დამჭა. არ მინდა. ოპ.
აუ სუ დამაუწყდა ელიტრით ფრენა ბიჭო. აუ მალე აა შენი გამიგდეს ბიჭო. გამიგდეს რა მას რას. Всё, მოყავთ შაპნე სამი. Easy, easy. ო ესენი აუ ეხა რა ვქნათ ის ბიჭებო? ჩვენ ვაპირებთ ენდერი მისგან. ენდერი ოქია. ბიჭებო, ჩვენ ვაპირებთ ენდერი მის გაკეთებას, ბიჭებო. ენდერმენების იმის ავტომატური ფერმის, ანუ ის ის იმის გაკეთებას. ოღონდ შემდეგ ეპიზოდში ვაჭველი. ხო და არ გვაქვს რესურსები და წამო, ანუ სადაც ის მოგვეწონა მაღარო, რა მაღაროც არის. აა, შალტერ ბოქსი და ჭირი შენ. ეგ არის, დააგდო შალტერი. ალელუია, მეგობრებო. მომეცი მალე რა. მომე. ეგ არის, დავუდოთ. შალტერები, ბიჭო, შალტერებს ადვე თუ ნახავთ, მიაკალით რა ეგრევე, გაიგეთ? ოკეი. ოკეი, კაი, ეხ სათხართ, არ დამეკარგოთ. სად ვართ, ეს რა სადა? კაცო, რესტორანი გვინდა, ბევრი რესტორანი, ბევრი გვაქვს. კიდე გვინდა ჩვენ თუში, თუშის ბევრი გვაქვს. ხო, საწყობში გვაქვს საკაიდო. ესე მოკლებოთ. ესე. სამი ენდერმენი მოკალე და არაფერი. What the fuck was that damage? იმერს დარო. ჩაც, ამოდით მალე, გავიდა. სათხარ ბიჭო, აი, ხედავ, ხედავ, დამალოდა. მეგობრებო, დრაკონის თავი. იი! აა, შენ ოთ რაითო მეთქი ბიჭო, აა. ვა! მოკუდი. Yes, მე ჩემი ვაქ. კაი მოდი ვარ. იმედი არც ერთი არ მესურს არაფერს. მაი მე თავი. ბიჭო, მანდ რა შეხდეთ, მანდ რა შეხდეთ. მოიცი. ახე, one shot. აბა, ხა 20 shot-ი რა თქმა უნდა. ე, ძმა, ეხა შე ცოტა. აი, ჩაგეს ამ. აი, საქციელი. ხო იცი შენ, ცოტათ. აი, ბლოკ სპამერობა არა. ბლოკ სპამერობა ეს. აა. აი, რაგაცინებს, რაგაცინებს. აი, მაგარი ტიპილია, თან ის გალუთა ბიჭო. ნაკუა. ნაკუნა გალუთული ხო იცი? რა? მე რა ჩაკაგდი ბიჭო? ლოკიდაუ. აი, ეჭუტი, ამაზე როგორ ვერ უნდა გაიარო? აი, ამაზე როგორ ვერ უნდა გაიარო? ნაკუნა გალუთული მითხარი, ნაკუნა გალუთული. ის ელიტრისის მაგან ამან გალუთა. და ძალიან მაგარი რაღაცები ქონდა დრმე? აბა რა ქონდა? დებილია. დებილი ბავშვია, ბიჭო. აი, როგეუბნები დაგვაცადე დრიმე. ჯერ ეს ერთი ვიდეოში. კი, არა, ჯერ ეს ერთი ვიდეოში, ჯერ ეგ ერთი, მეორე ეს ერთი კიდე. რას მირბიხარ ასეთი სისტრაფით, როცა იცი რომ პიზდეცი გაუკ? არო, ჩემი რა. ისა, რა ქვია, აკა ამით უნდა ელექტრიში უნდა ჩახტა შენით. მაგარი ცოტა ისეთი ლაიცი გამოვიდა. Ну, кай. საღოლ, რა ვიცი, და დრაგონის თავი. ო ლა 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 ლა. აი. მაი წერც წერც საითაც დრაკონის თავი. აი მოტეხოთ ეს საკაკა. საითაც. ეს ჩვენი კვერცხი დრაკონის. კვერცხიო უძველი. ნერსამ. კვერცხი არ მეხსენო. ელში. შეიძლება. აუ აუ ამა ქათმები იმენა. იმა დარეიჯა. იმა დარეიჯა რა კაცია. იმდენი მაგარი რაღაც დაუკარგე და იმან ერთის დაკარგა. უი, დაიმონდ ჰორს არმორი გვაქვს, მეგობრებს უნდა მოვწყდა. აქ მოიცა, ჩემი ვილიჯერი. ბაჭო, ვილიჯის პონა გვინდა ძალიან. ეს ძალიან მაგრად უნდა. ბოქსი როგორი კრაფტება ესე ხო, მე მგონია ეს. არის შალტერი, არის. შალტერ ბოქსი, ბიჭო, რა დებილი ხარ, რა არის კრაფტება? კრაფტება? მე ვიცი რა არის კრაფტება. აუ, დაუნი ბიჭო. რატომ აყენებს შორს ზოგადოებს? რა ვიცი რა. კაი ეს, უი, უი, ეს დავაინჩათ ფონზე ელიტრა. ვაი, მე ლეველები არ აქვს რამერად. კაი, მეგობრებო, მე მაქვს 16, მე მაქვს 16. 16, აუ, მაგარი ლეველი ქონია. ხოდა მაგითა გვინდა ენდერმენი, ენდერ დრაგონები, ენდერმენების. ვაფშე ინჩათდება ეს რა, რო გავიტე დავაინჩათი, დავაინჩათო. კაი, მოკლედ გავაკეთებთ. არო, იმაში გადავალთ ენდერში და მოკლავთ ენდერმენებს რა და ლეველებს იქიდან ავიღებთ. მე არ დამოყარეთ. არა, ბიჭო, არ იმაშვება. ელიტრა. არ შრაობს. მე არ გამოყარე ყოველ შემთხვევაში.
ბიჭო ის ქონდა ხო ეფისიან ერთი ის ქონდა აა აი ხო შენ მოგცა ხოდა დამბრუნა ის დრივერს რაც ქონდა დაფის მისცა დრიმერმა ის ესენი ბები არ ეფისიან ერთი ქონდა არის და შაპნეს სამს ესენი მისცა აი არის ლუარსაბ რა შვებიტო რავა ხალხო ლუარსაბი ატრაგებს ცუდად იქცევა ძალიან არს გაატრაკო ლუარსაბ კაი. ამას ვიყიდე. აი, აკეთხები, აკეთხები. აი, ეპიზოდი არ გამოგვივიდა, ელიტრა ვიპოვეთ, საკაიფო ლუთის დავითრიეთ. ძალიან საკაიფო თან. და ცოტა ხანში ვარსაბი წავა. ო, მოიცაგეთ. მეგობრებო, ჩვენი ლუთის შოუა. შეიძლება დავასრულო. სტაცინათ ეს. ჩვენი ლუთსაც აი ძალიან ატეხილი და იჟებით არის და ცოტა ხანში ალბათ იყოს. ვლე წავი, მან სადაც საჭიროა და დაკაცდება. მოგებო 3. 3. ორი ეს ჯორგანს რა მაგრებს? უი, ეს იმისი არის. გადგამანები, ეს იმისი არის. გამანები ბრატ, ეს ჩემი, ეს ჩემი. კაი, 3, 2, პიუ. ოლი შე. დაშენ მოგებ ბრეინგ რაღაც. რომელიც რატო მოუწეხე არ შეიძლება რაც. ხო. ესე იგი, ჩვენი ვიდეო დასავაშკენებელია. ახაც ჩავდა. ბიჭო, თქვენ მეზაგე მოდის ნახე. რა გინდა? ჩვენის. ვაშკაცო. ამას ნაყავთ. არ დებს არაფერს, ბლა, კიდია. ვერცხი დადე. ვერცხი დადე. ვერცხი დადე მალე. დადე კვე. დაიძახე. ყვა ყვა ყვა. კაი, 3, 2, 1. დაგებშირობებით და 0 დაგებშირა. კაი, ხო, ადა. ესე იგი, მე და დაფი და დრიმერი უკვე და არეიჯა დრიმერმა. დაგეშტოვებით ამიცი, თუ მოგეწონათ ვიდეო, აცოლა და ლაიქეთ. იყო ბევრი ფეილები ამ ვიდეოში, იყო სასაცილო მომენტებიც, იყო ბევრი ლუთის პონას და რა ვიცი, ყველაფერი იყო მეგონი ამ ვიდეოში და მოკლედ ფის. მომავალ შეხვედრამდე, ბლიათ, ეს რა გავაკეთე?